მოგესალმებით. აეროპორტიდან. არ მთავრდა, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე სასიამოვნო გამგზავრება არის, იმიტომ რომ რაღაცნაირად დასასვენებაც ვეღირსონდები. დასასვენებლადაც ჩამოვედით. აი, ოვი, ხმარება. აუცილებლად წაიქცევა, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. არ ჩერდება და. ხო წრუწუნა? შენ შენს მორიგ პოზიციაზე ხარ? არავინ არ იფიქროს, რომ სადმე სხვაგან ზიხარ. არავინ არ იფიქროს რა. რამე სისულე რა. რომ შენ არ ზიხარ იქ, სადაც გეკუთვნის. კარგით. ბაი, რატომ ივზუმეშია? განვზუმოთ, ვერ განვზუმე. არა უშავს, გაქცევ, ისე გამზუმავ. აბა არ იქნებაო 3 საათით ადრეო. ვინ იძახდა? ანუ ესე ადამიანი გიждდებოდეს დაგვიანებაზე, მე ეგეთ რაღაც არ მინახავს. აი ის გიждდება დაგვიანებაზე, მე კიდე პირიქით ცუდად ხვდები დაგვიანებაზე და არაო, აეროპორტები საერთოდ არ იხსნება მაგ დროსო. მე ვთხარი რატომ ეხა შენ ნიუ-იორკის ყაიდაზე ხარ რა. საერთოდ დედას გეცე მაგას მეუბნებოდა, იცი? ხო არ ვინ მიდის ეგრე ადრე მანდო? მე ვთხარი ხო დაფრინავ ადამიანი. დაფრინავდე ზუსტად მაგიტომაც გეუბნები, რომ ესე ადრე აეროპორტები არ მუშაობს და მე ვთხარი ეხა აი თან წყალდიდობა ხო იყო ხა თბილისში და აი განსაკუთრებულად რო ღელავ რომ ვერ მოხვდები რა. სად ვერ მოხვდები? სადაც კიდე მოხვდები, დაგელოდებიან, რას ლაპარაკობ? რა, აი რატო დაგელოდებიან? საშინელი წყალდიდობა იყო, მარი მწერდა თეოსგან, ანუ ჯიქიიდან მიდიოდა იმაში, რა თავის სახლში. ხო. და აი ისეთ იმაში იყო, რა ქვია, საცოფში და წყალმა წაიღო, წამოიღო, რომ აი გუშინ იკო მოდიოდა ბათუმიდან, კი აღამ დავიხოცდებდი ხალი მოდიოდა. ისეთი წინა. ხო. ნელი. ნელი რომ უფრინავდა. როგორ შემოვიდა. პირველები მოვედი. დაგელოდებიან იქ. არ იხსნება ესე ადრე აეროპორტში. კაი, მეც ერთ წუთი გავთიშავ ცოტა ხანი. პასპორტებს მოვიმარაგებ. ჩაგხსნათ მერე. გავიარეთ ყველაფერი. რა თქმა უნდა, ოვიმ ეგრევე ჭამა. აი ნუ რატო უნდებათ ბავშვებს აეროპორტში რაღაცის ყიდვა და ჭამა, სადაც ყველაფერი 800 მილიონი ღირს არის, მაგრამ მეც ვიყიდე რაღაც ყავა. ნუ ვერ შეიტან ისე და დილის 5 საათია. და გავიცანი ვიღაც გოგო ძუძიფრიში, რომელმაც ნუკი კოსმეტიკსის მუდმივი მომხმარებელი ვარ და ერთი ცალი ბარათი მქონდა ვიდეოების გადასაღები ნუკის საუკეთესო მეგობრის ბარათი და წავა და ვაჩუქებ. ვიპოვო და ვაჩუქო. ნახე რა უნდა გაჩუქო. ერთი ცალი მქონდა და შენთვის წამავი. და რაღაცა გვექნება, ფასდაკლებებიც გვექნება. ხო შეიძლება რომ გადაგიღო ესეთი ლამაზი რო ხარ? არ ვეტყვით. კაი, აღარ გადაგიღებ. აღარ გაწვალებ. მაგრამ მანდ გექნება, იცი როგორ რაღაცები, რაღაც ფასდაკლებებით შეიძლება იყოს, რაღაცა ნაადრევი დროფებით შეიძლება იყოს, ლიმიტირებული რაღაცები და გექნება ეგ ბარათი. წარმატებები. ნახვამდის. აი ესე მოვასწარით გაფრენამდე. ხალხო, რატო გიზუმავთ სულ სადღაც გაურკვევლობაში? რატო ვაკეთებ ამ რაღაცებს? აი ასე. კაი გოგოს უნდა ვაჩუქოთ. საუკეთესო მეგობრის ბარათი. უნდა წამომიღო ხო უფრო მეტი, მაგრამ თურქეთში ხარ ვის აჯანდებათ უნდა. ნუკი საუკეთესო მეგობრის ბარათი თურქეთში არ გვაქვს ფილიალი. აბა. გამარჯობა. გამარჯობა. ხალხნო, მე ეხა თქვენ გაჩვენებთ ყველაზე ჩემს ძვირ შენაძენს, რაც კი კაი ხანია, აი ყველაზე ძვირი შენაძენი, რაც კი მქონია დიდი ხნის განმავლობაში, ეს არის ოვის სენდვიჩი, რომელიც დაჯდა ერთი წუთი. ჩეკი წამოვიღე? Look at my sandwich. It's staring at me. 71 ლარი ღირდა Subway-ის სენდვიჩი. Do you know how much was your sandwich? How much? 71 laris. Wait, 71? Well, that's not that much. ანუ ვისთვის that's not that much. That's not that much. That's a lot of money money. do you have? Yeah, do you have some money we don't know about? Hmm? Uh-huh, yeah. I had $200, you remember? Oh, that's true. Remember I spent it $200 in Disneyland? Mm-hmm. 200, yeah. Okay. And I think I had like 200 more dollars. აბა ჩემს ბავშვობაში რო იტყოდნენ ხოლმე რა, ეხლა მე შენ ეს გიყიდე და მორჩა, სახლიდანაც გაგვაგდებენ და ქუჩაშიც ვიცხოვრებ და გასაც ვერ გადავიხდი და შუქსაც ვერ გადავიხდი. რაღა თუ ყიდლობ შეოჯახაშენებო ამაში. თუ ქუჩაში ვრჩებით. აი რატო? შენ რო ხარ პატარა რაღაც ჩაჯმულის 5 წლის ბავშვი, მიყიდე, გიყიდეს და მე გეუბნები, აი ამის გამო ჩვენ ეხლა გარეთ გვძინავს, რატო? მე მახსოვს რა ეს თოჯინა მიჭირავს და თან ფიქრობ ეხლა მე და ეს თოჯინა გარეთ ქუჩაში. რა დღეში? მართლა შენც გითხრეს რომ ქუჩაში რჩები? ანუ აი მიზეზი. ვინც გვეუბნებოდა რომ მორჩა. ეხლა კარგად იცინის და ჭამს 70 ლარიან ხაჭაპურს. რამდენ ლარიანია შენი ხაჭაპური? დაგითვალო? 20? What is that? ანუ ძვირფასო აეროპორტო, თქვენ ცოტა შეგხომ არა გაქვთ. რა უბედურება ფასებია? Mom, what's Yeah. that? That's khachapuri, you want it? No, this. Drink. What's the drink? What drink? That drink. Coffee. No, not that. That's coffee. Oh, a slushy cup? აა, ტელეფონი კიდევ. ხო და მოკლედ, აი არ ვიცი. მართლა გეუბნებით, ახლა ვიღაცა იტყვის, ო, ეხლა ფული აქვს რამდენიც კი არა მაქვს. დედას ფიცა ვარ 70 ლარი სენდვიჩისთვის, უბრალოდ მომერიდა და ის ბიჭიც თან რაღაცას აკეთებდა ამ სენდვიჩს და ძალიან გულით გააკეთა და მე შემცხვა, მე ნუ კიო შენ გიცნობო და აი ბოლო 70 ლარი მივეცი. საწრუპი შეიძლება უკვე საწრუპი. ბუბუ, საწრუპი იქნება ხა 5 ლარი. რა ღირს საწრუპი? არა, მომწონს. საწრუპი 5 ლარი. კარგით, ჩაგრთავთ მიდან რა ქვია, თვითფრინავიდან. აქ ჩიტები არ დაფრინავენ? აი დახტუნავენ. დახტუნავენ? აუ რა საინტერესოა რომ გავიფიქრე და დავინახე. ხო იცი? არა, მაგიტომ არ გავიფიქრია. Actually happened in my school. A bird was in my school. Really? Uh-huh. Yeah, at lunchtime, like The bird was in your school? Yeah, one time, like 2 times or 3. Oh. It was like I don't get why. It was like every day, like 3 days. აი რო დაჯდე არ გინდა? არ გინდა რო დაჯდე? And they oh. არა, მე კი არა, შენ რო დაჯდე. მე იქით ვერ დავჯდები. უნდა გამოვაჩოჩო. ახ. აი მე ხალხნა. ხო? დედიტო. ვაიმე. ოღონდ იცით რა კი მივეცი იმ გოგოს და ძალიან გაუხარდა. იცით რაზე მეცინება, ა? რა მივეცი და ეს რა ქვია, ბარათი, ნუკის საუკეთესო მეგობრის ბარათი. მაგრამ იცით რაზე მეცინება? 70 პროსპექტები გვაქვს, ეს ვერ გამიგე. არ იცი ნუკის საუკეთესო მეგობრის ბარათი? ბარათი არის, შენ არ გაქვს? იმიტომ რომ შენ არ გემეგობრები. და early drop-ები და რაღაცა პირველი access-ი და ფასდაკლებები ექნება, ვისაც ეგ ბარათი აქვს. ხო და იცით რაზე მეცინება, რომ 70 ლარი კი გადავიხადეთ Subway-ში, მაგრამ პეგასუსით მივფრინავთ ეკონომში, აი. აი. ასე არავის არ გაეცინა, იმიტომ რომ ყველას ეშინია ბრენის. აი. და განსაკუთრებით ამ მოძრაობები ვაფშე მიცი. არა, კაი, პატარა ფრენაა. ეგება და არ იყოს ძალიან ცუდი. კარგი, ჩაგერთვებით თვითფრინავიდან, იმიტომ რომ რაღაც არ არიან ესენი ხოძზე ლაპარაკის და მარტო მე ვლაპარაკობ და მე აღარ შემიძლია. ჩავსხედი თვითფრინავში, გადამეს. მილიონი რაღაცა ჩანთაში, აი ეს პასპორტებში ყველაფერში ჩამესხა. კოხტად და ლამაზად. და საერთოდ მოვახერხე, რომ ყველაფერი გადამესხა. პირველად ვარ თვითფრინავში, სადაც ისიც არ არის. აი ხო იცით ნაგავი რო ჩატენო წინა სავარძელში, ჩანთასავით რო არის, ეგ არ არის. და ნაგვით ვარ აი ასე. თავიდან ბოლომდე ავსებული. ყველაფერი ჩაქცეული რაც მქონდა ჩანთაში აქ არის. შიო აქ არის, რაც თავი რაც ცდილობს რომ თქვენ მოგაძროთ. მინდა რომ მიკროფონი გავწმინდო ცოტათი. თორე ვერ ჩაგერთვებით ხოლმე იქიდან. ნუ რაც მთავარია. ჩავსხედეთ. მართლა ძალიან ადრე მოვედით, ანუ არ იყო მთლად აზრს დაკარგული დედაჩემის აზრი არ იყო, რომ დაგველოდებოდნენ, მაგრამ რასაყვარელია. Peace sign-ი გაჩვენათ, რომ კი, აი ნახეთ. მართალი ვიყავიო, შეხედე კიდე ერთხელ გააკეთე დედიკა, მინდი. ბუბუმ გადაწყვეტა რომ ჩვენთან ჯდომას ყველაფერი სჯობს და სადღაც სხვა გაზის. They might give us water. I don't know if they give us anything. There's no water? Nothing. Oh, you can buy it. ხო და მიხვედი. Alva, it's very short flight, so maybe we can. Okay, I have apple. You have sandwich, you have apple. I don't have my tablet. I'll give you your tablet. ეხლა ვნახავ ერთი წუთი. არა, ერთი წუთი. ერთი წუთი. Hello, miss. Yes. Sorry about that. I'm just gonna give him. I'm just bringing the lab test and the belt for the baby. Yes, thank you. Do you know how to spell? Yes. Okay, I'm just putting the down. Thank you so much. That's awesome. Take a seat, please. Thank you very much. Yeah, thanks. ხელები. შვილო, ხელები. ხელები, ძროძულო. კარგით, ჩაგერთვებით რომ ჩავალთ რა, ეხლა. ყველათ უნდა გაწოლოთ თქვენს და ჩვენს. იქნა ოვიმ შეუჭამა ყველას ტვინი. ანუ მე მეძინა გემრიელად და ოვიმ აი ტა-ტა-ტა-ტა-ტა-ტა-ტა-ტა არ გაჩერებულა ტა-ტა-ტა-ტა-ტა როგორც ბავშვი მეიციან ხოლმე. სულ რო მეკითხებიან ხოლმე, აი რომელი ასაკი უფრო რთულია, აი ხა ძინავს. ოვის ძინავს, მაგრამ სამაგეროდ არ ჩუმდება. A a team in soccer? What? Is USA a team in soccer? Yeah. Obviously. Obviously a team in soccer. აი მე დამახასიათებელი. მე რო დავვერდები აი ესეთი რუსული პაპასამეგნელო ევროპალი ის ზურგიდან რო ხტები რომ რუსია. არა, ქალო რა, საერთოდ ეგეთი რო გქონდეს რა გიჭირს. მე და დედაჩემს გვაქვს აი ყველაზე მახინჯი სიარული კამერა, რაც კიდე და მიწაზე არსებობს. ასე რუსის გაზრე ეს. იმიტომ რომ დავბერდები ესეთ მაქინა, რა გვიჭირს ეგეთი რო გქონდეს. იმიტომ რომ აი ესე გავდივართ. რაღაც მონღრეულად. კარგით. ხო, მიდი შენ თქვი შენი სათქმელი, დედიკო. ახლა გავალთ. მე მგონი ძალიან ცხელა გარეთ. მაგრამ მიხარ. გეტყვით სიმართლეს, რომ ძალიან მსიამოვნებს თბილისის ამინდები. აი, ეხლა ეს რო გავა ეთერში, არ ვიცი როგორ იქნება, მაგრამ რაც ჩამოვედი საქართველოში, ნუ აი საგრძნობლად სასიამოვნოა. არა და არის ხოლმე საოცარი სიცხეები. ეხლა არის რაღაცა ძალიან კარგი ამინდები, არც თუ ისე ძალიან ცხელა და ყველაფერი ყვავის ჯერ კიდევ. იმის და მიუხედავად, რომ უკვე თითქმის აგვისტოა. და რატომ იყურებ ესე? შენც უნდა ეტლიკინო YouTube-ს. თქვენ შეგახსენებთ, რომ აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდი YouTube-ზე, იმიტომ რომ თუ კონტენტი გინდათ ხოლმე და გაკლიათ, ყოველდღე ვდებთ რაღაცებს, ყოველდღე. და ასე რეალიტიში ხართ ჩემთან ერთად, ყველგან მოდიხართ, ყველაფერს ნახულობთ, გამიცნობთ მე და ჩემი ოჯახის წევრებს, ჩვენს ცხოვრებასაც ნახავთ და პრინციპში არაფერს დაგიმალავთ. ეხა ეს მოაწყობს ისეთ ისტერიკას მანქანაში, რომ აი საერთოდ არ მინდა. ჩვენ გავმაზეთ ისინი ჩანთები თუ დავიკიდეთ, თუ წინ არ ჯერ კიდევ. არა, ეს აგერ არის. ეს მოდის, აქ რიგია ტუალეტზე, რა კარგია რომ წინასწარ შევიდეთ. ხო? აი, ტაქსის მერე? ხო, არ ვიცი რა მჭირდება. აი აქ რაღაცა ეგ ეგონება მიბარდება ეს ძველი ზონიდან. რაღაცა დაჯექი ცუდად რა ხდება ხოლმე. მე მგონი რომ გამივიდა ეს რაღაც მიბარდება მიმართება ხოლმე და რაღაც ერთ საათზე ამოძრავებ და ჩაჯდება უკან. ეს რაღაც არ ჯდება და ის ძალიან მტკივა. არა, ხდება ხოლმე, გაგივლის. რა უნდა გჭირდეს? აბა. ნახოთ ვენახი. მოიცი სად მიდიხარ? შენ გინდა ეს რა ქვია? ეგ შენ მივიდა რომ ქვევით მივიდიხარ. ხო, მაგრამ ამით სად მიდიხარ? იქ ვერც გახვალ, ლიფტი უნდა. რას ნიშნავს, არა გონია იყოს. არა, ბუბუ, ვერ გააძვენ. უკან ლიფტი. ოჭიკა. შენ ხარ ოჭიკა. სხვათა შორის გვიჯდება კამერა და იმედი მაქვს რომ მოვასწრებ რა. ბოლომდე მივიდეთ და მერე დაგემშვიდობებით. აგერ არის ლიფტი. აი მე მგონი, აი, არა, ნუ მიდიხარ იქით, აი. აგერ არის ლიფტი. აი Wi-Fi. უი ბუბუ, მერე ინტერნეტს გამიკეთებ? ბუბუ. მერე ლიფტს კი არა და Wi-Fi-ს მასწავლი, კი არა და ინტერნეტს მასწავლი როგორ უნდა. კიდე რატომ არ გაჭედა? ხო და შენ რატომ ყიდულობ? ანუ მე თვითონ ვერ ვიყიდი? My treat girl. ხო, მაგრამ რას ყიდულობ? შეგიძლია დამასწავლო? Guys, What? Isn't this place called Turkey? Yeah. I think they also play soccer. Yeah, they do. They're really good at it. I heard of them. Yeah. ხო და მოსწენ რას ყიდულობ? Are they better than Portugal? და Holoplay. Turkey. Unlimited internet. აი ეს აუ ვერ გავიგე რა საკეთებს და არ მიხსნის ისე რომ გავიგო. ანუ არა მაგთის ყიდულობს, რაღაცა არა მაგთის სერვისი და მაგთი რითი არ გაწყობს? ძვირია. და Holafly არ არის ძვირი? ნაკლებია ბევრად. აჰა. აი. ანუ რაღაც უნდა შეხვედე საიტზე? Holafly ვინ არ დაასპონსოროთ ბუბუ ის ახსნის რომ არ ვიცი არაფერი აღარ მინდა. რა? Holafly-ს ვეუბნები რომ არ დაგასპონსორონ, იმიტომ რომ ისე ამიხსენი რომ არ მინდა არაფერი. საიტზე უნდა შევიდე? საიტზე უნდა შევიდე. ხო. არ ქვია Holafly, არის ესიმები. ირჩევ ქვეყანას, აჯერ რომელიც გინდა საცოდავი და ირჩევ. და ყიდულობ და გაქვს უნლიმიტი ინტერნეტი. კარგად ახსენე დაგასპონსოროთ. თან გაიგე. გავიგე. აი ხა გავიგე. ხო, ეხა ისე აგვიხსენი გეგონება გასპონსორა. კაი, მივხვდი. ღმერთმა დაგიფაროს, მაგრამ ისე გეგონი და ავთაგოთ რომელიმე ტრავმატოლოგიური სკილი. ეს არის ჩვენი ბაკუ თბილისი, ჩელიაბინსკი, პერმი. კაცია, შეხედე, ჩემი ქუდი აქვს იმ კაცს. შენ იცინი და ეგ მართლა ჩემი ქუდია? კი, სადიშოა. მე არა მაქვს და იმას აქვს. ზუსტად ეგეთი. მეგონი მე ვასებოდე. კაი. დრო არის მე მგონი დაგემშვიდებოთ ვიდრე. აიგრძალე კი, მაგრამ რუსეთში შეფუთეს და ნახე რა ქვეყნებია, ჩერნობინსკი, რაღაცა ჩელიაბინსკი, პერმი. აიკრძალა, არ ვიცი. მაგრამ ანუ ევროპაში და ამერიკაში აკრძალულია, გახსნებინებენ. მაგრამ ბევრ რაღაცა შეიცვალა ამ ბოლო დროს, სხვა შორის. ფეხზე აღარ უნდა გაიხადო. Go there. წყალი, ნუ არა, მაგრამ არ ვიცი, ამერიკაში ხო, არ ვიცი. შემთხვევით ფეხზე აღარ უნდა გაიხადო? ფეხზე აღარ უნდა გაიხადო და ლეპტოპის ამოღება აღარ გჭირდება. ამომაღებინეს კიდეც და გამხარეს. ჩვენ ჯერ არ ვართ. საბერძნეთში რო ვიყავ. ნუ არ ვიცი, ნიუ-იორკში არის ესე რა, ეხლა შეიცვალა, აი ფლორიდაშიც რომ მივდიოდი და აქაც რომ მოვდიოდი და იტალიაშიც რომ მოვდიოდი. ანუ ლეპტოპის ამოღება ცოტა ხნის წინ შემოვიდა. ანუ ეხლა კოდალის ისე. всё და აღარ არის საჭირო. გიკივის ის კაცი რომ don't take your laptops out. არ ვიცი. არ იყო ბოლო 2 წელი. ნუ არ ვიცი. მანამდე არ გაღებინებდნენ. ნუ შეიცვალა, ხო რაღაცები იცვლება სულ. ეხა ის clear-იც ხო დაემატა? Clear. Don't put it on the floor, Oliver. It's near your face there. You kind of are. Clear არის, აი უბრალოდ არ ვიცი რატომ და გიღებდეს. $400-ია წელიწადში ეს clear-ი. აი არაფერი აღარ გიწევს რა, არც შემოწმება, არც გავლა, არც არაფერი საერთოდ. რა ცუდი ოფშენია. ხო, ჩვენ გვაქვს ეგ clear-ი, ოღონდ ისეთი რა, ვენი trial-ზეა რა, ვცადოთ და მერე დავაქენსელეთ, მერე კიდევ ვცადოთ და დავაქენსელეთ. ვიცი და რატო? ვერ არის შეიძლება ეგეთ რაღაცა. წინასწარ გამოწმებენ, background check-ებს და რაღაცებს გიკეთებენ. ძალიან ცუდი რამეა. წინასწარ გამოწმებენ, background check-ებს გამოწმებენ და რაღაც ცხოვრებაში. ანუ ცხოვრებაში როგორი ხარ? ალბათ ცხოვრებაში როგორი. შინელი ეს არის. ვის იდეა? არ ვიცი. ეხლა პროსტა ისე შემიშია, ფრენაყა მევგან. Is that a suitcase? Is that a suitcase? აი როგორ ვიჩხუბეთ. კარგით, აი ამ ბედნიერ ნოტაზე კოცნით გეხვევით თქვენი ნუკი კოშკიალიშვილი.